სიუჟეტი, რომელიც ფიქრობ რომ ყველას ძალიან დაგაინტერესებს, რადგან შევხვდებით იმ ქართველებს, რომლებიც უკვე წლებია ცხოვრობენ და მოღვაწეობენ ნიუ-იორკში, ასე რომ ნახოთ სიუჟეტი. Компания Dancing Crane Studio, რომელიც ქართული კულტურის ცენტრია დღეს ამერიკაში, ვიქტორ და ლია სირელსონებმა 18 წლის წინ დააარსეს და მრავალი პროექტი განახორციელეს. დიდი წარმატებით მოღვაწეობს კომპანიასთან არსებული ვაჟთა ვოკალური ანსამბლი ზეკარი და ქალთა ტრიო, რომელიც არაერთ დაუვიწყარ კონცერტს მართავს ქართველი ემიგრანტებისთვის. Ექვსი წლის წინ დაარსდა კომპანია Dancing Crane Studios-თან არსებული ნიუ-იორკის ქართული თეატრი. სადაც სამი სპექტაკლი უკვე დიდი წარმატებით დაიდგა და სხვა ქართულ მსახიობებთან ერთად მონაწილეობა ყველასათვის საყვარელმა არტისტებმა. Ცუცა კაპანაძემ და ხათუნა იოსელიანმა მიიღეს. დარჩენია და ჰოპ აწაფე! რავიჩი, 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 რატვალი, რატანი, რამისრა, რამუფრა. 2011 წელს თეატრმა მონაწილეობა მიიღო ნიუ-იორკის თეატრალურ ფესტივალში, რომელსაც საოცრად დიდი გამოხმაურება მოყვა ამერიკულ პრესაში. Dancing Crane Studio-მ დღემდე მრავალ პროექტში წარმატებით ახორციელებს და ცდილობს ქართული ხელოვნება და კულტურა უცხოელებისთვის გააცნოს. Самое ой, сейчас, что мати могуцеба наопьерер.